დამოკიდებული თარიღების არ მჯერა და არ მჯეროდა იმის, რომ 4-ში რამე დასრულდებოდა ბევრი ფაქტორის გათვალისწინებით და ამაზე არაერთხელ ხაზგასმით მეც და ის ძალა, რომელსაც მე პოლიტიკური ძალა, რომელსაც მე წარმოვადგენ, დამეთანხმებით, რომ საუბრობდით 4-მდეც. რაც შეეხება რა მოხდა 4-ში, ხომ? ამას შეაფასებს დრო-დადრო, ასე ვთქვათ, ის გარემოებები, რომელიც გამოვლინდება. დღესაც არა გვაქვს სრული სურათი, ღალატს ქონდა ადგილი, რაიმე გეგმა მართლა არსებობდა, თუ რაზე დაფუძნებით ხდებოდა ასეთი მტკიცებით ფორმაში საუბარი, ნამდვილად არ გვაქვს ამისი სურათი, რაც არ იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ კონკრეტული მკაფიო შეფასება გაკეთდეს თუნდაც ჩემი როდესაც ყავდა ჩართვით, ის ამბობდა დიახ, ის ამბობდა, რომ აი ამით არაფერი არ დაზიანებულა, არაფერი არ დაშავებულა, მიუხედავად იმისა, რომ 46 ადამიანი არის ციხეში გამოკეტილი. თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს? გავიგეთ თქვენი პოზიცია იქ თარიღის განსაკუთრებული მნიშვნელობის მინიჭებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და იცით თქვენც თქვით, რომ აი მნიშვნელოვანია პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღება და ასე შემდეგ, თუმცა თქვენი აზრით რა დაშავდა, რა ტიპის ზიანი მიიღო ზოგადად პოლიტიკურმა პროცესმა ამ ყველაფრის შემდეგ, 4 ოქტომბრის ბოლონების შემდგომ? ახლა მნიშვნელოვანია ჩვენ გავიხედოთ წინ და მნიშვნელოვანია მოვიკრიბოთ ძალები და გავაძლიეროთ პროტესტი და რაც მთავარია დავუბრუნდეთ იმ მნიშვნელოვან საკითხებს, რაც იდგა დღის წესრიგში და დგას დღესაც. რა არის ეს? ეს არის თავისუფალი სამართლიანი საპარლამენტო არჩევნების დანიშვნა და რეჟიმის პატიმრების განთავისუფლება, რომელსაც ათობით ადამიანი კიდევ დაემატა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ფოკუსის გასწორება უფრო მნიშვნელოვანია იმაზე, თუ რა უნდა გავაკეთოთ, ვიდრე იმაზე, რა დაშავდა და ვეძებოთ, ასე ვთქვათ, დამნაშავეები. ამას ისტორია ისედაც მისცემს თავის შეფასებას და ამას, როდესაც დაგვიდგება სამართლიანი გამოძიების შესაძლებლობა ამ ქვეყანაში და ეს აუცილებლად დადგება, ისედაც გამოძიების ფარგლებშიც ბევრ კითხვას გაეცემა პასუხი. ფაქტი არის ის, რომ ოპოზიციურ პარტიებს შორის კომუნიკაცია კიდევ უფრო დაიძაბა, გვესმის ურთიერთბრალდებები და რაღაცნაირად წინა სტუმართანაც ვახსენე, ერთმანეთთან მისასვლელი გზებიც დავიწყდა. ურთიერთბრალდებებს და ამ დაძაბულ სიტუაციას განმოხატავდა კონკრეტული პასუხისმგებლობების აღება, თუმცა მე კიდევ ერთხელ ვამბობ, მნიშვნელოვანია კონცენტრირება მომავალზე. ჩვენ ვართ უდიდეს ბრძოლაში, ვართ უდიდესი გამოწვევების წინაშე და ამ გამოწვევების დაძლევა შეგვიძლია ერთიანობით და მიზანზე კონცენტრირებით. დიდი მადლობა.